Când am trebuit să patronul premier ministru, când am trebuit să patronul Paulin Jau, dar patit să mulu patronul Rahima Sanu. Patit să mulu ministrebo, dar patit să mulu delegatebo, calbatonebo, dar patronebo. Primul lucru mi-a dat un istorom, ce am tus didi pativia, metor metem soplio, sa telecomunicație, indicatorul vis, simpozium, mis masmin zloba. Dar gulitadat, moge salmut, holot cu entagans. Minda Sheurte, premier ministris Milosevs, Batoni Huolin Jausa, da Batoni Rahima Sanus, telecomunicație vis Saeta Shoriso, Kavshiris Hemzone, Postebze, Archevastan, da Kavshirevit. Da Usuromat, Didic Arma TBB, Sapasuhis Greblo, Nisholovan Sakmianovaș. Magal Ganitare Buli, sa informație, da sa comunicație, tehnologie bi, Zarmo Adres, sa informație, sa zugadoibis, Chamo Alibebis, Zlau Sashualibas. Igi Mishnova Duskovskas, Kernebis, Shemdrom, Economicul, Socialul, da Kutul, Ganitarebas. Agnishnul din Gamul Dinare, Sakartvelos Mtavroba, Dip Kuladgebas Utvobs, ICT Speros, Inovaciuri, Tehnikis da Tehnologiebis, Gamul Kenevit, Ganitarebas. Kuepanaši Shekmilia, Speroši Investiciebis, Atis Mimzidoli Garemo. Da Tardeba Specialuri Zomebi, მეწარმეობის და კონკურენციის განსავითარებლად. Მომსახურების არსებული სახეობების გასაუმჯობესებლად და ახალი მომსახურებების დასანერგად. Ქვეყანაში ICT სფეროში ბოლო წლებში მნიშვნელოვანი რეფორმები განხორციელდა. Რამაც უზრუნველყო ქვეყნის ტერიტორიაზე ელექტრონული კომუნიკაციების ქსელების განვითარება, საჯარო სკოლებსა და უმაღლეს სასწავლებლებში საინფორმაციო ტექნოლოგიების სასწავლო პროგრამების დანერგვის ქვეყნის ყველა სკოლის მაღალსიჩქარიან ინტერნეტთან ცდომის უზრუნველყოფის შედეგად ხორციელდება მოსწავლე ახალგაზრდობის ICT უნარჩვევების შესწავლა და განვითარება. Ამასთან ერთად წარმატებულად ხორციელდება ღია მართველობის საქართველოს პროგრამა, რომლის მიზნებია საჯარო მომსახურების გაუმჯობესება, სახელმწიფოს მართვაში საზოგადოების ჩართულობის ზრდა, და ასევე საჯარო რესურსების უკეთესი მართვა და უსაფრთხო გარემოს შექმნა. Შექმნილია სერვისების მოქალაქის პორტალი, რომელიც მომხმარებლებს სთავაზობს 300-ზე მეტ საჯარო მომსახურებას და ასე შემდეგ. Ბოლო წლებში განხორციელებული სამუშაოების შედეგად საქართველომ მნიშვნელოვნად გაიუმჯობესა პოზიციები მსოფლიოს ICT რეიტინგებში. ICT უმნიშვნელოვანესი ფუნქცია შეასრულა ბატონი პრემიერ-მინისტრის მიერ დღეს აღნიშნულ სხვა მნიშვნელოვან საერთაშორისო რეიტინგებში და საქართველოს წინსვლაში. Მაგრამ მიღწეული შედეგებით არ კმაყოფილდებით, რადგანაც ქვეყანაში ICT-ის განვითარება წარმოადგენს 21-ე საუკუნის გამოწვევას და ქვეყნისათვის ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტს. Რისთვისაც საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ ქვეყნის აღმასრულებელი ხელისუფლების შესაბამის ორგანოებთან, სფეროში მოქმედ კომპანიებთან, არასამთავრობო სექტორთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ექსპერტებთან ჭიდრო თანამშრომლობით შემუშავებული იქნა შესაბამისი სამოქმედო გეგმები, რომელთა განსახორციელებლად დაიწყო კონკრეტული საქმიანობა. Ახალმა ტექნოლოგიებმა, ინოვაციებმა, მაღალგანვითარებულმა საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიებმა ხელი უნდა შეუწყონ ქვეყნის ეკონომიკის და კონკურენტუნარიანობის ამაღლებას, მის ევროატლანტიკურ სივრცეში ღრმა ინტეგრაციას. Სახელმწიფო პოლიტიკის და მისგან გამომდინარე პროგრამების და პროექტების პრაქტიკულად განხორციელებისათვის საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს დაქვემდებარებაში შეიქმნა საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ტექნოლოგიური პარკების, ბიზნეს და ინოვაციური ცენტრების შექმნა და ფუნქციონირება, რომელიც ხელს შეუწყობს ცოდნაზე და ინოვაციებზე დაფუძნებულ ქვეყნის ეკონომიკის შემდგომ განვითარებას, ინოვაციების და ტექნოლოგიების საექსპორტო პროდუქციად ქცევას, საკომუნიკაციო და საინფორმაციო ტექნოლოგიების და ინოვაციების საქართველოს მეცნიერებისა და ეკონომიკის ყველა სფეროში შეღწევას და აღნიშნული ინსტრუმენტებით მათი კონკურენტუნარიანობის ამაღლებას. Ასევე შეიქმნა ციფრული მაუწყებლობის სააგენტო, რომელიც უზრუნველყოფს ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის ღონისძიებების განხორციელების კოორდინაციას. Სამინისტრო განაგრძობს აქტიურ მუშაობას ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი ახალი საინფორმაციო სივრცის ფორმირების საკითხზე, რასაც უაღრესად დიდი სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს, რადგანაც იგი სატრანსპორტო
და ენერგეტიკულ პროექტებთან ერთად მთლიანობაში ქმნის ქვეყნის ერთიან სატრანზიტო ეკონომიკურ სივრცეს. Ფაქტიურად ეს გახლავთ ახალი საინფორმაციო ტექნოლოგიური აბრეშუმის გზა. Telecomunicațiile საერთაშორისო კავშირის და ევროკავშირის შესაბამისი გადაწყვეტილებებით ევროპის ქვეყნებში და მათ შორის საქართველოში 2015 წლის 17 ივნისამდე უნდა განხორციელდეს ანალოგურ და ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა, რაც წარმოადგენს ქვეყნის საერთაშორისო ვალდებულებას და აღნიშნულთან დაკავშირებით საქართველოში შესაბამისი სამუშაოები ტარდება და საქართველო გადავა ციფრულ მაუწყებლობაზე განსაზღვრულ ვადაში. ICT-ის სფეროში საქართველოს ხელისუფლების მიერ დასახული მიზნების განხორციელება, რომლებიც საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ იქნა აღნიშნული, მოითხოვს სახელმწიფო და ასევე კერძო სექტორთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან მჭიდრო თანამშრომლობას, რისთვისაც ჩვენ მუდმივად მზადყოფნაში ვართ და ვიმედოვნებთ, რომ ამ მიმართულებით ჩვენი და ITU-ს მჭიდრო თანამშრომლობა კიდევ უფრო მრავალმხრივი და ღრმა გახდება. Საქართველოს დასახული აქვს ambițiuri მიზნები ამ მიმართულებით და გარწმუნებთ, რომ ჩვენ ყველა ამ მიზანს მივახცევთ. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით და გისურვებთ წარმატებულ ნაყოფიერ მუშაობას. Დიდი მადლობა ყურადღებისთვის.